Kovali ეს რამდენიმე ერთეული მძიმე ტექნიკა და რამდენიმე ასეული ჯარისკაცი აქვს. 4 ოქტომბერს მისი ნაწილები სტრატეგიულ ქალაქ ფოცს იღებენ. შეტაკებაში რამდენიმე ჯარისკაცი იღუპება. ფოცის აღების შემდეგ პორტში არსებული ფქვილის მარაგი, რომლის დიდი ნაწილი თბილისში უნდა გაგზავნილიყო, დამსახურდიას მომხრეების ხელში გადადის. თბილისში პანიკა იწყება. აფხაზეთში განცდილი მარცხის შემდეგ სამხედრო ნაწილები დაქსახსული და დეზორგანიზირებულნი არიან. Arcians ძალა, რომელიც ძვიად დამსახურდია თბილისის აგენტობაში აჩერებს. Paralelurat საქართველოს დედაქალაქში დამსახურდიას მომხრეები გააქტიურებას იწყებენ. Დაბნეული ედუარდ შევარდნაძე ჯაბა იოსელიანს ძალა უფლების ხელში აღებას თხოვს. Უკვე მოდიან ერთი ამბავია, რაღაც აქ უკვე პანიკა, შემოდნებს ალაგებენ, რაღაც ამ სისხლის ქვეშ შემდეგ კიდე რომ დამსახურდიას რევანშისტები მოვიდნენ და ეს ხო საერთოდ რამბავი იქნებოდა, დაიწყებოდა სასამართლოები ფეხებში, ჩამოკიდება ხალხის და მთელი ამბავი. ხო და მე ავედი მე შევარდაძესთან, მაგათთან ერთად და შევარდანა მითხრა, რომ აიღო ძალაუფლება ხელში. თბილისში იქნება საგანგებო კომიტეტი, რომელსაც ჯავა იოსელიანი ჩაუდგა სათავეში. სამ ოქტომბერს მეამბოხეები ხელს უბრძოლულად იკავებენ. Tumsa 4-ში ღამით თბილისიდან მოსულ აზმებთან შედაგების შემდეგ რაიონული ცენტრის დატოვება უქმნება. 17 ოქტომბერს კი გამსახურდიას მომხრეების სამტრადიას იღებენ. საგანგებო კომიტეტის თავმჯდომარე ჯაბა იოსელიანი ტყვედ ჩავარდნას შემთხვევით გადაურჩება. ვითარება კრიტიკულია. იარაღი, იარაღი არ აქვს, ხალხისთვის იარაღი არ აქვს. შეპირებული იყო ერთ-ერთი დიდი ჩიგი სამხედრო შეპირებული იყო ჩა ის ორას ავტომატს მიცემას და ეს ქუთაიშვილა მიმეღობა და ჩავედი ხო რომ ეს ყველაფერი მუქტად კი არ იყოს ფული რომ მიმეცა და ყველა ჩავედი და რო ჩავედი და მის კაბინეტში რო შევედი ეს ტელეფონით ელაპარაკებოდა ზუგდიც და ზუგდიც ეუბნება რომ თქვენ იქით ვეღარ წახვალთ და იქით რა ლაპარაკი არ ვიცი არ მესმის მე ახლა გამახვილებული უყურებ რას ლაპარაკობ ზუგდიდი რაღაცა და ხო და იქ რაღაც რუკაიდო და ვითომ თავჩაღურნული ვითომ რუკას უყურებ რუკას არ უყურებ იმას უსმე რას ლაპარაკობს მერე დარეკა რეუთან და უთხრა რომ რეუთან დარეკა რომ მე ახლა ველაპარაკებ ზგვარი არ დაასახელა მაგრამ ზუგდიჩი ვისთვის უნდა ელაპარაკა ან იქნებოდა ეს გამსახურდი ან იქნებოდა ქობალი ველაპარაკებდა უთხარი იქით ვეღარ წახვალ თქვენ. ხოდა მე დაგედა ყურვილი და მიყურებს მე და მე კიდე ვითომ არ მესმის ეს რაც შეიძლება. თქო ეგო ვიციო რა არის რა უყურებ შენ რა უყურებ რა არის მე თქვენ. აი სამ ციფელი. ტანკეროა ჩახატული ხედა ოხო რა არის. ხო მე ფარა ზეზას ეს და ფოთან არის. აი ქარი იქნამდე მოვლენეგენიო და დამთავრდება აქეთ იქნება შევარდაძე იქით იქნება გამსახურდი. ეს ახლობელი კაცი იყო ჩვენი, ეს ძენ არ მინდა ამის დასახელება, იმიტომ რომ კიდევ შესაძლებელი ეს კაცი ჩვენ გამოგვადგეს და საერთოდ რაც იყოს. ამიტომ მათ თქვა ჯაბა თუ ორ დღეში მოახერხებ სამტრედისა და ხონის აღებას, არა, გადარჩება ეს ამბები. ამ პერიოდში გამოჩნდნენ თბილისში ხელისუფლების აღების ახალი პრეტენდენტებიც, რომლებიც გამსახურდიასა და შევარდაძის შორის დაპირისპირების თავის სასარგებლოდ გამოყენებას ცდილობენ. არღებულობს მონაწილეობას დივიზია რუსეთის ბათუმში არსებული გლადიშები. არაფერში არ გამოდის ჩვენთან და იქ რაღაც სხვა ამბები მუშაობდა ის მე აწივილაპარაკოთ. იქ თოთა ისეთი დავ იქ უკვე ბინძური მომენტებია იქ არის ის რომ განსაყურდიას გამოყენება უკვე მოყანა შევარდნაძის წასვლა ორვეს წასვლა და ვიღაცა იღებს ხელისუფლების ძალაუფლებას ხელში. თბილისმა დამოუკიდებელ სახელმწიფო და თანამეგობრობაში შეშლაზე განცხადება გააკეთა. რამაც სამოქალაქო ომის ბედი საბოლოოდ შევარდნაძის სასარგებლოდ გადაწყვიტა. სამხედრო მოქმედებების დაწყებიდან რამდენიმე კვირაში საქართველო დამოუკიდებელ სახელმწიფო და თანამეგობრობაში შევიდა. 5 ოქტომბერს გენერალურ პროკურატურაში გამსახურდიასა და მისი მომხრეების წინააღმდეგ აღიდგა სისხლის სამართლის საქმე სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისა და ძალაუფლების ხელში ჩაგდების მიზნით დაწყებული შეთქმულებისათვის. ბრალდება სამშობლოს ღალატით კვალიფიცირდებოდა.
და სასჯელის უმაღლეს ზომას დახრეტას ითვალისწინებდა. საქართველოში დისლოცირებული რუსეთის სამხედრო ბაზებიდან შევარდნაძის მომხრეები მძიმე სამხედრო ტექნიკასა და რამდენიმე ასეულ ავტომატს იღებენ. თავის მხრივ გამსახურდიას მხარეს აფხაზი ბოევიკები იბრძვიან. Подожди, напозди, чем там омотно? Беури. Чем говорить тебе, да, экономи разумею, за сарган им за день стал. Типа, беури я сете. Сунда, ты там тхолде, не ли, ром, иса, аргаму чин не кажет, ром, ты там тавиан тхелу суфебазе, арму эхти, нам агасцем зезола, да, рагасе. Устава Роктомерс, там сахурдия с монхреевна, прозволит датмес самтрадия да укан да ихнис. Има в этрес датовес хонец. 25 ოქტომბერს კი ფოტიდან ბრძოლის გარეშე გავიდნენ, რადგან ქალაქს რუსეთის სამხედრო ფლოტი ადმირალ ედუარდ დიმიტრის ზეპალტინის მეთაურობით მოადგა. როდესაც უკვე ფოტის ეკვადორზე დადგა რაქვიან ბალტინის ფლოტი, რომელიც სამეგრელოში არ არსებობს ისეთი ადგილი, სადაც იმის ქვემეხების წვლები არ მიწვდეს. Arasemos, ia zis pe zdravul meu, dar am ce zis pe sala sunde și ardem isa. Dar vreau să-i am drumul de la tine. Nu o să se uzle pe lipă. Adam Scotti Pozole, Visena Tangai Marta. Halaki, Oriu Mhridan, intensivul ăsta e bun. Asta și dobia în Mosahleu, va și sfârșit nu mă fac. დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში სენაკი რამდენჯერმე გადავიდა ხელი გახლავს. გამსახურდიას მომხრეების ერთმა ნაწილმა სამეგრელო დატოვა. 27-ში დილით შევიკრიბეთ კათენებისას და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დეპუტატები მოგეხსენებათ, მე იარაღი არ მჭერი ასე ხელში და არ ვიხსოვდი, მე ჩემ მოვალეობას ვასრულებდი, როგორც უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე. დეპუტატებს დაგვეტოვებინა ზუსტი. სენაკის დათმობის შემდეგ პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეებმა გამარჯვების იმედი დაკარგეს. ხედრიონი და შინაგანი ჯარის ნაწილები ამბოხებულთა მთავარ ქალაქს ზუგდიც უახლოვდებოდნენ. Izunebuli gari, izunebuli gari gari gira miigo, prezident da ușo, gada tuli gira miigo, rom, se gvețkuita, sau mă fădă de vida, nu... Și ce nu, și șobi sargeam, miigo, asa de gada tuli gira, tețelui besu gari gira, miigo, gada tuli gira, rom, stagui tovi bie se cartelu. Da, nu, prezident da, titan tukua, sa nam, ne vik ne bie, se cartelu si eu, rusebi, armui sune, da, armui sune, arsa varnaze, da, ars, რუსეთი არ მოისწრებსა და ნუ განადგურებენ ამ კუთხესაც და ნუ უნდა დავტოვოთ.